Grammar Jobat. Մեկ Յորգի მოსავლებელი ვარ, ეს კი ჩემი ფოთოლია, რომელიც ბავშვებთან ერთად ექსკურსიაზე ყოფნის დროს ბეთანიდან წამოვიდა. ესეთი თვალები აქვს ამ ფოთოლს. აი ესეთი ნახეთ. თავისი ბუნებრივი თვალები აქვს. იქნება ცოტა პირიც აქვს ნახეთ, თუ კარგად დააგვირდებით. Და დღევანდელი ჩვენი ვიდეო გაკვეთილის თემა იქნება ფოთოლთან დაკავშირებული. Ეს ტყის ფოთოლია, ნამდვილი ფოთოლი, მაგრამ დღეს ჩვენ რადგან სახში ვართ, რა უნდა გავაკეთოთ სახში ფოთლები და მივამსგავსოთ ნამდვილ ფოთლებს, რომლებიც რამდენი ხეც არის, იმდენი სახის ფოთოლია. რაღაცნაირად ადამიანებსაც გვანან, ხო, ფოთლები. ყველა ადამიანი განსხვავებულია და ყველა ხე და ფოთოლიც განსხვავებულია. Არც ერთი ფოთოლი თურმე ერთმანეთს არ გავს. Მოდით დავიწყოთ ფოთლის გაკეთება. ამისთვის დაგვჭირდება ჩვენ ცარიელი ფურცელი. აი ესეთი თეთრი ფურცელი, რომელიც იმისთვის, რომ მასშტაბი კარგად გავსაზღვროთ, ფურცელი გავყვეთ 4 ნაწილად. გადავკეცოთ. აი ესე. კარგად გავუსვათ ხელი და შემდეგ მაგილაზე კარგად გადავხიოთ. აი ესე. მე კიდევ ერთხელ გადავკეცოთ ფურცელი და კიდევ გადავკეცოთ. და ჩვენ გავაკეთებთ რამდენიმე სხვადასხვა სახის ფოთოლს და ერთ პატარა იგნის ფორმის ფურცლებად შევკრავთ. აი ესე კიდევ გადავკეცოთ, ნახოთ რა გამოგვივა. Და მივიღოთ 4 ერთნაირი ზომის ფურცელი. აი ესე ჩვენი ერთი თაბახისგან მიღებული 4 თაბახის, 4 პატარა თაბახის ფურცელი. ეს ფურცლებიც შეგვიძლია შუაში გავყოთ ფანქრით და ახლოვებით, რომ ამის ნახევრებზე ხატოთ ფურცლები. ესე მოვიმარაგოთ კიდევ მუშაობისთვის ჩვენ წებო, ქაღალდის წებო და ფანქრები, ფანქრები ან პასტელები, რომელიც გესია მომდევად და გაქვთ. დავიწყოთ, სულ ეს არის, რაც დაგვჭირდება და კიდევ ერთი თაბახის ფურცელი. ანუ გვჭირდება 2 თაბახის ფურცელი, 1 ქაღალდის წებო და ფანქრები. სულ ეს არის. და კიდევ ფოთლის ხატვის დაწყება. დავიწყოთ. მოდი ნახოთ რა გამოგვია. აი ახლა გაჩვენებთ რაც გამოგვია, ხო? გავავლოთ ერთი ხაზი, მე ბლოკნოტს დავიხმარ, თუ დავინახე სად მაქვს, აქ არ არის, კარგით. დავხატა, აი ესე დავხატოთ. მოდით, ერთი ხაზი გავავლოთ. მე რე გავავლოთ აი ეს ორი პატარა ხაზი, აი ესე დავხატოთ. და მე რე უკვე აი ეს ჯერ პირველი დავხატოთ. აი ესეთი ცნობილი და მარტივი ფურცელი, ფოთოლი ფურცლისგან, აი ესეთი. ვინახავთ ესეთი ფოთოლი. მოდი მეორე ცოტა სხვანაირი დავხატოთ. ისევ დიაგონალი ხაზი. ტოტებებით გავუკეთოთ ორი ცალი, კიდე ორი დავუმატოთ. თქვენ შეგიძლიათ როგორი ფოთოლი გინათ, ისეთი დახატოთ. მე რომ გავაფერადოთ, ხო, ხვდებით ამას. ეხლა გავუკეთოთ მრგვალები ტოტებს. ერთი მრგვალი, ორი, ერთი დიდი მრგვალი შუაში ამოვიყვანოთ. კიდევ ერთი და მე ესეც ესე. აი დაახლოებით ერთიც ესეთი. აი ეს. ეხლა დავხატოთ კიდევ შემდეგი სხვა ფერის, სხვა ფორმის ფოთოლი. გავავლოთ კიდევ ერთი, აი ესეთი ხაზი. ეხლა დავხატოთ ვარსკვლავის ფორმის ფოთოლი, ხო, აი ეს. დავიწყოთ სამკუთხედების ხატვა, 1, 2, ესეც, ესე. აი მივიღეთ კიდევ ერთი აი ესეთი ფოთოლი და კიდევ დავხატოთ აბა ერთი ფოთოლი. ერთი ფოთოლი დავხატოთ, ისეთი ფოთოლი, როგორიც არ არსებობს, ხო? თქვენ შეგიძლიათ გამოიგონოთ ესეთი არარსებული ფოთოლი, მაგალითად, ოთხკუთხა ფოთოლი იყოს, ხო? აი ესეთი ძარღვები ქონდეს მაგალითად. და აი ესეთი იყოს დაახლოებით. იყოს ოთხკუთხა ფოთოლი, მე რა. ფერებითაც შეგვიძლია ისეთი ფერებით გავაფერადოთ, რომელი ფერებიც არ არსებობს. საერთოდ ფერებს ხშირად ჩვენ მხოლოდ ერთ სახელს ვეძახით ხოლმე, მაგრამ მაგალითად ნარინჯისფერი, აი ეს ფერი არ არის მხოლოდ ნარინჯისფერი, ეს არის მაგალითად ფორთოხლისფერი, მანდარინისფერი, ჩამოვარდი მზისფერი და ასე შემდეგ. მოდი ხოლმე ჯერ გავაფერადოთ და მერე გამოვჭრათ, ხო, უფრო კარგად გამოგვივა. ამიტომ ავიღოთ, მოდი ჯერ ნარინჯისფერით დავიწყებ. ნარინჯისფერი ფოთოლი იყოს პირველი. ნარინჯისფერს ვაჩუქებ, აი ამ ფორმას გავაფერადებ მე ნარინჯისფერს. თქვენ რომელი ფერიც გინდათ და რომელი ფორმაც იმით დაიწყეთ გაფერადება. ყუნწი კარგად გავუკეთეთ, რომ მერე გამოიკვეთოს და ცოტა გავასქელოთ ყუნწი, ხო? აი ეს ყუნწი, რითაც ფოთოლი ხეს კიდია და რითაც იკვებება მერე ჩვენი ფოთოლი. აი ეს ყუნწიც გავაფერადოთ, ცოტა გავამაგროთ. აი ესეც ჩვენი ფ
ფოთლის ნაწილი, აი ესე. აი ესე, ჯერ გავაფერადებ და მე რა გამოვჭრით, ხო? მე ერთხელ სკოლაში დავალება მივეცი ბავშვებს, ოღონდ ნამდვილი ფოთლები შევაგროვ, ერთხელ ლაგოდეხიდან წამოვიღე, შემოდგომა იყო ბევრი ყვითელი ფოთოლი და დაწერეს ბავშვებმა, გვერდით მიუხატეს ნამდვილ ფოთოლს თავიანთი დახატული ფოთლები. Da დაწერეს მოთხრობები. თქვენ შეგიძლიათ მე დაწერთ. აი ესეთი გამოვიდა ჩემი, ხო, მეორეს გავაფერადე. Da ეს მოთხრობები მე ბავშვებმა მე გადმომცეს და ძალიან საინტერესო რაღაცები გამოუვიდათ. აი მაგალითად ნინუცას იყო ერთ-ერთი კარგი, ზვიადისი, ყველას მოთხრობა შევინახე მე, იმიტომ რომ მიყვარს ბავშვების ნამუშევრების შენახვა. Ay, ესეც მეორე ფოთოლი. Მოდი მეორე ფოთოლს კიდე ორ ფერს გადავუსვამ და განსხვავებული ფერი გამოვიღო. Ay, ლურჯი ფოთოლი მინდა მეორე რო იყოს. ცისფერი ფოთოლი. ზღვისფერი ფოთოლი, ესეთი ამბიციური ფოთოლია, ზღვისფერი აქვს. ყუნწი ზღვისფერი გაუკეთოთ, მოდით. Და ay, აქ ჩაუხატოთ. ეხლავე დავამთავრებ და გაჩვენებთ, როგორი გამომივა ზღვისფერი ფოთოლი. ესეც ესე ჩვენი ვიდეო გაკვეთილის ფოთლები, აბა როგორები იქნებიან, ნახოთ. აი ეს. აი შეხედეთ. ონლაინ გაკვეთილებზეც დავტესტეთ ბავშვებთან ფოთლების კეთება და ისეთი მაგრები გააკეთეს, ბევრი ჩემზე კარგი იყო და ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ თქვენ უფრო კარგები უნდა გააკეთოთ. აი ეს. ეხლა დავიწყოთ სხვა ფოთლების გაფერადება და მე გადავიდოდ გამოჭრაზე. Modi ეს იყოს რაფერი. თქვენ რაფერად აფერადებთ, როგორ მაინტერესებს, მაგრამ იმედია მე ფოტოებს გამომიგზავნით ხოლმე, როგორც მიგზავნიან ხოლმე ბავშვები თავიანთ ფოტოებს. თქვენც ესე ისავთ. Modi იყოს ეს განსხვავებული ფერის ფოთოლი. ციტელი იყოს, მოდი. ფერი კონდეს ესეთი იაპონიის დროშის წრისფერი, ამომავალი მზისფერი იყოს, ციტელი. ყუნწიც ციტელი გაუკეთოთ. Da, აი ესე მიდის მუშაობის პროცესი და გულს გაუკეთებ, აი ეს კაპილარები რაც აქვს ადამიანებს, ძარღვები, იმას გულს გაუკეთებ და დამრჩა ერთი ფოთოლი. ყვითელი ხوار, მწვანე ხوار გავაკეთო. შეგვიძლია გავაკეთოთ ვარდისფერი ფოთლები, იმიტომ რომ ახლა ატმის ყვავილობის ფერია და ვარდისფერი, მარტო ვარდისფერი კი არ არის, არის ატმის ყვავილის ფერი, ალუბლის ყვავილობის ფერი. Da კიდე ბევრი სხვა ფერი, ამიტომ ძალიან მაგარი ფერი გამოდის ვარდისფერიც. Აბა ნახოთ. Მოდი ესეც იყოს. ორფერა ფოთოლი რო იყოს, რა უჭირს? რა სიტყვით? მწვანე და ყვითელი ერთად რო გქონდეს ფოთოლს. დიდი ამბავი, აი ესეთია, გაზაფხული ზამთრის შემოდგომის ეფექტი აქვს ერთად თვითონ. აი ესე. სვანი ხუნწი გავუკეთოთ და დავიწყოთ გამოჭრა, ხო? ცოტა წითელიც დავამატოთ. რაღაცა მინდა რომ ეს ისეთი ფერის ფოთოლი გამოვიდეს, მრავალფერა. მრავალფერა ფოთოლი. თან ვარსკვლავის ფერი აქვს, აი ესეთი. აი დავიწყოთ გამოჭრა, 4 ფოთოლი იყოს ჯერჯერობით. და სანამ გამოვჭრით, მოდი ჯერ ყდა გავამზადოთ. გადავკეთოთ კიდევ ერთხელ ფურცელი შუაში, აი ესე. გადავკეცოთ. Da ყდა გაუფერადოთ, ხო? Თუ პასტელით ვაფერადებთ, უფრო მალე გავაფერადებთ. Აი ესე გავუსვამთ ეს ხას. Მოდი ერთ მხარეს იყოს ლურჯი ჩემი. ყდა, აი ესეთი ფერი იყოს, აი ესეთი. მეორე მხარეს გავუკეთებ ნარინჯის ფერს, როგორც დავიწყეთ, მოდი ნარინჯის ფერი იყოს გარეყდა. უკანა ყდა იყოს ლურჯი, ვითომ ღამია წინიდან დღე იყოს, ხო? ნარინჯის ფერი. დღეს ნიშნავს და განათებას. Лучи шебиндებას. Აი ესე იყოს ჩვენი ყდა. ამას დავაწეროთ ჩვენ ფოთლების ციგნი. აი თავში დავაწეროთ ფოთლების ციგნი იყოს ეს. ან შეგვიძლია სხვა ლამაზი სახელი დავარქვათ, რომელიც თქვენ მოგეწონებათ. Მოდი ჯერ ჩავაწეროთ და მერე დავაწეროთ სახელი, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი გამოვიდეს, რომ ფოთლება მოგცეს სახელის იდეა. დავიწყოთ გამოჭრა. აბა, დაიწყეთ თქვენც, რომ სწრაფად გამოვჭრათ. ნახოთ, აქ რა ხდება. აბა, დავიწყოთ. მე ტყეში როცა წახვალთ და გარეთ გასვლა უფრო შესაძლებელი გახდება, ბევრი ფოთლები შეაგროვეთ, დააკვირდით
და ნახეთ როგორი განსხვავებულები და ლამაზები არიან. გეგონებათ მართლა ვიღაცის დახატულია, ამიტომ ჩვენი ნახატი ფოთლებს გაგვახსენდება და ბუნებაც მივხვდებით, რომ როგორი მართლა მხატვარი ყოფილა. თან ისეთი მაგარი მხატვარი. ესეც სამკუთხა ვარსკვლავის ფორმის ფურცლი დავიწყე მე გამოჭრა, თქვენ რომელით დაიწყეთ. ზოგჯერ შეიძლება დაემთხვეს ხოლმე ჩვენი მუშაობები ერთმანეთს, ზოგჯერ არ. აი ეს იყო ჩემი ვარსკვლავა. Fotoli, şimdi mire narinjas gamuçri, ne bitste bir çıkar çıkara bir muşavro, tıkın David oldu peyori muşavo bir strada peyori arvila barak. Neyse, vah, stapil osperi çarı, xoda ama uçtu narinj. Neyse, neyse, portokala, portokala portseli, fotoli neyse. Sul purcels vezaxi da mavichqdeva ro es purceli agar ari uqe fotolia. Prosot iqo purceli gaxta fotoli es ori ori fotoli. Ekhla chemi luji fotlis gamoch'is jeris dadga. Abo nakhot akidan ra gamobiva. Esitsese. O sakhshi patara gazapkhus moviqobt. Şeğuzde pancara gamuvaqo da tu kariya movardeba karzes potlebi avaprialot mere. Merti purceli damcho, chemi gamogonebuli potoli ro gamochat, otkutkha potoli. No nakhot. Ertkhel ertma kreatorma, eset ideebi shemgrovebelma tavisimshi dazera ro bushtio, qvela mgvali ki ar aris, otkutkhedits ariso da etqoba is gamaxsenda me ekhla da gamomivida კოტეიან ტბელიზე თქვა და გამომივიდა მეც ოთკუთხედი ფოთოლი. ხედავთ ადამიანების გონებაში როგორ ციგნებიდან ამბები როგორ ჩნდებიან იდეები, აი ოთკუთხა ფოთოლი. ხო მაგარ იქნება ოთკუთხა ფოთოლი. ეს გამოჭრილი ქაღალდები ცოტა ხნით იქეთ. იმწიმოვციოთ, მე ბოლოს მივალაგოთ და დავიწყოთ ჩაწერა. გადავშალოთ, ესეც გავაფერადოთ ხო შიდა მხარე, რომ ესეც ლამაზი იყოს. რაფერი იყოს, რაფერი იყოს, რაფერი იყოს და ყველაფერს რომ მოუხდეს, ცოტა ღია ფერით გავაკეთოთ. მოდი იყოს მწვანე რა სიტყვით. ხო, ვითომ ბალახში არის. ეს წამოაწვინეთ პასტელით ვაღებ. აფერადებთ და აღეთ თელ სიგრძეზე გაფერადდება ეს, აი ესე აფერადეთ. აი ესე. ესეც ესე, აი მოცა. ცოტა შემოვატრიალოთ, თორე ბევრი დრო არ დაგვეხარჯოს, უცებ გავაკეთოთ. საერთოდ დროს უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ ადამიანები. Da ერთმანეთსაც დროსთან ერთად. Აი დავიწყეთ ჩაწერება. შუაში წავუსვით მარტო ერთგან, რომ გამოჩდეს ფოთლის გვერდები, აი ეს აპრეხილი ცოტა. ეს გადავაწებოთ ახლა. აქეთ. აი ესე. აქეთ დავაწებოთ ლურჯი, ესეც ესე. აქ და ქვემოთ დავაწებოთ წითელი. Ესეც ეს. ნახეთ როგორი გამოდის, აი ესეთი. ეხლა მას კიდევ ერთხელ ყდას გადავატაროთ ის ფერები, რა ფერიც გვინდოდა, ყვითელი, ხო, ჩვენ ნარინჯის ფერი ნახეთ. პასტელებით რო გადავულით კარგად. აქ გამოჩნდება ყდაზე ფოთლის ფიგურები, ზუსტად როგორებიც გადავიტანეთ, ნახეთ. შეხედეთ, დახატვაც აღარ უნდა და როგორიც შიგნით ჩავაკარეთ, ესეთი გადმოდის ყდაზე. უკანა მხარესაც ესე მოხდება, ამიტომ კიდე გადავატაროთ ჩვენ ფანქრები, პასტელები, ნახეთ. რა ლამაზი გამოვიდეს. Ну, ჩვენი ფოთლების ჭრდილი გამოვიდა ფაქტობრივად, ანარეკ, ხო, გაფერადებით. ეხლა შეგინით გადავშალოთ, აი ესეთია შეგინით, პო, აი ეს. აკა შეგვიძლია მე დავამატოთ და გავაკეთოთ, ხო? ეხლა დავაწეროთ ჩვენ ამას სათაური ფოთლების ფოთლების ციგნი. აი აქ. ციგნ აკი იყოს, მოდი ხო და არა ციგნი. Და აქ დავაწერო ჩვენი სახელი და გვარი, გიორგი ლიპარიშვილი. ლიპარიშვილი. თქვენი დააწერეთ. აქ დავაწერ მოსწავლებელი. მოსწავლებელი. Ama nakit. Ay eseti gamuk mu bide çöğün. Çöğünü. Sevgili namazası yıkılır. Gavşlı.
და გააჩვენეთ როგორი გამოდის. ან ცოტა გვიანდადეთ, რომ არ დაეცეთ. აი ესეთი გამოგვიდა და აჩვენოთ ჩვენს ფოთოლს. ნახოს, აი ესეც ნამდვილი ფოთოლი და ესეც მისი მეგობრები, ჩვენი შექმნილი ფოთოლი. შეგვიძლია ესეც აქ ჩავდოთ და ერთად იყვნენ. Ama droebit gemşi droebit. Şimdi video gaqvetilamde. Koni çemi mezoblebis xma çemovida. Magram araushas video gaqvetilebis dros damatebiti xmaurebits mosla. Aba kar potlobanas gisurot. Didi matloba dgevandeli video gaqvetilistvis. Droebit.